مريم امكويا واصله بخير ديخ بيربادي دادي خرج كلشي მეკი მარამ ბეზრდება რომ მიკედია ზარი რო დაირეკა გამოვედი რატო იცინი პირბადე დადი ხარ სკოლაში? დიახ. სადიკეთებ ხოლმე პირბადე? მაღაზიაში. როგორ უნდა გეკეთოს? ხოიზე და პირზე. რატო უნდა გეკეთოს პირზე და ცხორზე? იმიტომ რომ შეჭირო. აი მე რო შუბზე მინდა მეკეთოს? უნდა გაკეთოს. უბრალოდ უნდა მეკეთოს? დი. უფრო პირზე უნდა გქონდეს. უფრო პირზე უნდა გქონდეს. რომ კორონა არ დაგიმართოს. მოგწონთ ეს პანდემიის დროს სკოლაში? არა. რატო არ მოგწონთ? რაღაც არ შეიძლება ერთად დისტანცია უნდა დაიცვათ და თვითონ ბუფეტის უნდა კეთდეთ ხოლმე. როცა არისო კორონავირუსი, მაშინ პირბადეს არ ვიკეთებდით ხოლმე და ის უფრო ჯობდა. გეშინია კორონასე? ისე რა. ადრე მერხებს შორის დისტანცია არისო და გვერდი გვერდ შეგვეძლა დაჯდა, მაგრამ ახლა დაშორებულია. შენ პირბადე დადიხარ სკოლაში? არა. რატო? იმიტომ რომ კორონასი არ მჯერა. და სლაპარაკო ყოველას გჯერა და შენ რატო არ გჯერა? არ ვიცი. მგონია რომ მხოლოდ სიცხე გაქვს და ახველება. რას ეტყვით იმ ადამიანებს, ვისაც პირბადე არ უკეთია ხოლმე? არ შევეხებით, იმიტომ რომ კორონა დაგვედება. ჩემი აზრით უნდა შეჯეროდეთ, იმიტომ რომ ვისაც არ შეჯერა, იმას ქონდეს ახლო კონტაქტი და მე რომ გადაედება, მე ნამდვილად დაიჯერებს და ამიტომ უნდა ატაროთ პირბადე. მითხარით, აბა ვინმე შეპრანჭებით? გამანდეთ. ეთიკოს. მართლა? როგორი პრანჭები ხო? იქით რატო იყურები ახლა იქით გას არ გავიხედო? ჩოლებრივა და გავარ ხოლმე და რაღაცაი შუკეთებ. დიდი ხანია რაც მოგწონ? ბაღიდან მომწონს. მართლა თან ბაღიდან რამდენი წელია? უთხარი დროა კაცო. ცხენია თან მაგრა. იმის დაქალები აქ ხوار არიან ახლა? კი, ჩემი კლასელი აი ერთი აი ეს და აი. ხე ხა დაქალი? დაქალი. რას გეუბნება ხოლმე? ისეც არაფერს. მე საიდუმლე ხარ და არ ამხელ ხა? დუბაშებობენ, რა ქვია, ჩემ მეგობრები რომ სუპარაგოგოს მოსწონხარო. მართლა? მე ძალიან ბევრ ბიჭს უყვარ და სუ დამსდევენ ხოლმე. რას ლაპარაკობ? მე როგორი შორებ თავიდან? რა ვიცი? ამე 19 მარიცი შეეთ. ჩემ მეგობარმა მითხრა, სამგოგოს უყვარხარო. რატო უყვარხარო? ინტერესი სიმპათიური ხარ და კარგად სწავლობო. აა, რა მაგარია და შენ რას ფიქრობ? მე რა ვია? სამი ცოტა არ არის? კი. რამდენი უნდა იყოს? 17. რომელი ხარ თქვენ სამიდან ყველაზე ცელქი? მე. და ჩვენ მე მას. რას მას? მე მასწავლებელი არო. რასაკეთებ ხოლმე? ხანდახან ვეჭვები და გაკვეთილს და სტუდენტები თამაშობენ. რას ლაპარაკობ? ერთმანეთს. მე მასწავლებელი არ გჭი? აი დასაჯა. მე როგორ დაგსაჯ? რა? წინ გამომიყვანა. შენ გიყვარს ალა? რა ნიშნებს იღებ? ტვინიკოსი, ერთი წამი ტვინიკოსია, ე? კი, ძალიან კარგი საუბარი. აი, ყოფილა დღე როცა ერთი გაკვეთილი მაინც არ გწოდნია? არა. რომელი უშლით ნერვებს? მე. ჩვენი კლასელი. შენ უშლი ნერვებს ამას? ხო. რატო უშლი ნერვებს? ნერვებს მე კიდე ვიანდო თამაშობთ. აა, გოგოების ბრალი ყოფილა. უშლი ნერვებს. თქვენი ბრალი ყოფილა და რატო აბრალებთ ამას? არა, თვითონ გვართმევს პენალებს. ქცემე ხო? რატო ცემთ ხო? იმიტომ რომ გვართმევს რაღაცეებს. ეს რო დამოულებს ხელ, აი მირწყალს და ეს ამან თმები აღარ დამიტოვა. ჯანიანია ხო? ხო, ეს კიდე სულ ჩქონეიტს. როცა არ უნდა თამაში მაგ დროს, აი მაგ დროს ვართ მოხომ და მე დაჭიროებული გამოდის.